როგორ აღმოჩნდა უნიკალური და ძველი ქართული ლიტერატურა უკრაინაში? თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკიდან გასულ საუკუნეებში გამოცემული წიგნები გაქრა. ეჭვმიტანილთა შორის ბიბლიოთეკის დირექტორია, რომელიც ამ დროისთვის უკვე გათავისუფლებულია. ვინ არის თამარ ნემსიწვერიძე? სამართალდამცველების მიერ გამოვლენილი საქმის დეტალებს სოფო დემეტრაშვილი არკვევდა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკის დირექტორს თამარ ნემსიწვერიძეს უფლებამოსილება შეუჩერდა. პრაიმ ტაიმის ცნობით მიზეზი განათლების სამინისტროს გენერალური ინსპექციის მოკვლევაა, რაც ბიბლიოთეკიდან უნიკალური წიგნების დაკარგვას უკავშირდება. უნივერსიტეტის ანონიმური თანამშრომის ინტერვიუდან ირკვევა, რომ გენინსპექციის მოთხოვნით ნემსიწვერიძეს უფლებამოსილება გამოძიების დასრულებამდე ექნება შეჩერებული. თამარ ნემსიწვერიძე უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში 2007 წლიდან მუშაობს. სწორედ იმ დროიდან, როცა ბიბლიოთეკიდან წიგნების გაუჩინარება დაიწყო. უნივერსიტეტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მარია მლომოური თანაშაულთან ნემსიწვერიძეს რაიმე კავშირს გამორიცხავს. კომენტარს არ აკეთებს თავად ნემსიწვერიძე. ჩვენ ვიცნობთ გაუტონ თამარს, როგორც ძალიან კარგ, ძალიან პასუხისმგებლობის მქონე თანამშრომელს. მანვე ის იყო სწორედ, ვინც აღმოაჩინა 2007-8 წელს ეს პრობლემა. და მან დააყენა ეს საკითხი, რომ საჭირო იყო გამკაცრება დაცვისა. პრაიმ ტაიმში დაბეჭდილი ინტერვიუდან ისიც ირკვევა, რომ თამარ ნემსიწვერიძეს ბიბლიოთეკის დირექტორად დანიშნა უნივერსიტეტის რექტორის გია ხუბუას ახონათესავის, დავით ბერიკაშვილის ინიციატივით მოხდა, რომელიც უნივერსიტეტში მონიტორინგის სამსახურს ხელმძღვანელობს. ამ ფაქტს უარყოფს მარია მლომოური, ამბობს, რომ კადრების დანიშნა ბერიკაშვილის კომპეტენცია არ არის. არ ამგონია, რომ სერიოზულად ღირდა სამთემის გაგრძელება. რა თქმა უნდა, არა. ქალბატონ თამარმა იქ მუშაობის მთელ პერიოდში დაამტკიცა თავისი პროფესიონალიზმი და თავისი საჭიროება ბიბლიოთეკისთვის. უნიკალური წიგნების ქურდობის ბრალდებით სამართალდამცველებმა ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები ერთი კვირის წინ დააკავეს. მე-19 საუკუნით დათარიღებული წიგნების უმეტესობა უკრაინაში იპოვეს. ისინი საბაჟოს გავლით საქართველოდან 2007-2008 წლებში გაჰქონდათ. გამოძიების დასრულების შემდეგ სავარაუდოდ კიდევ რამდენიმე პირის პასუხისგებლობის საკითხი დადგება. სასწავლო და სამ